უნდა ამიღო რაღაც ინსტრუმენტები გავინაწილებინა სიხშირულად და მიმეღო ამ ინსტრუმენტებით რაღაც ბიტი რომთაც აიწყობა და საუნდტრეკი იყო ეს ინსტრუმენტები და იყო უნდა ყოფილიყო სამუშაო ინსტრუმენტები პერფერატორი რელი კანჩი ყელკუჩა და ასე შემდეგ ხო შევეცადე რომ გამოსულიყო მელოდიური ცოტა საახალწლო ცოტა ჟღარუნა ну могут рагацеები დაისემპლა და გამოვიდა რა მე ფიქრობ რომ ძალიან სასიამოვნო სამუშაო იყო